გახსენდა ჩემი რეალობა, როდესაც ვაბარებდი უნივერსიტეტში, ჟურნალისტიკის ფაკულტეტი ახალ გახსნილი იყო და ძირითადად ყველა ვინც სხვაგან თქვათ, სხვა უფრო პოპულარულ ფაკულტეტებზე ვერ მოხვდა, აბარებდნენ ჟურნალისტიკაზე. Да, ერთმა ჩვენმა მეგობარმა გვითხრა, რომ თქვენ სა შემთხვევით მოხვდითო თუ გინდოდათო ჟურნალისტიკა, რა არასოდეს დამავიწყდება, იმიტომ რომ მე ხა თვითონ ძალიან მინდოდა. მე რაღაც ისე პრაქტიკულად თუ ვისწავლეთ, ორი ბევრი არაფერი მისწავლია უნივერსიტეტში, ამიტომაც ხო აი შემთხვევით მოხვედრილი ეს მუდმივად თავში მიტრიალებს. მაინც უფრო ვაცალოთ ახალგაზრდებს, თავად გადაწყვიტონ. იმიტომ რომ იმათ უკეთესად იციან რა ტენდენციები არის, მათთვის რა იქნება უკეთესი და დღეს ძალიან პრაგმატული და ნიჭიერი ბავშვები არიან. კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, თუნდაც აი აქციებზე ვინც გამოდიან, ისე მსჯელობენ, ისე ლოგიკურად საუბრობენ. ქართულის წერა-კითხვაზე აი ერთი შეცდომა არ აქვს ხოლმე, აი ძალიან კარგი თაობა მოდის და ტყუილად, ნუ კი ბატონო, ალბათ გარკვეულწილად უნდა აღვნიშნოთ ისიც, რომ სკოლებში სამ ალბათ განა